იქებს ხარ. ნოდიკო ტატიშვილი გაზაფხულის პირველ დღეს განსაკუთრებულად შეხვდა. მის ბენდთან ერთად სოლო კონცერტი გამართა, სადაც მსმენელს მისი ახალი პროგრამა შესთავაზა. ცნობილი ჰიტები დამსწრე საზოგადოებისთვის მომღერალთან ერთად დათუნა მგელაძემ და სალომე ბაკურაძემაც შეასრულეს. მას შემდეგ, რაც ივენთის შესახებ დაანონსდა ბილეთები, როგორც იტყვიან, ელვისის სწრაფით გაიყიდა. ასე რომ, მარტივი მისახვედრია თბილმა, მეგობრულმა და მუსიკალურმა საღამომ ნოდიკო ტატიშვილის სიმღერების ფონზე აншлагით ჩაიარა. ძალიან მიხარია, რომ მე რაღაც დიდი საჩუქარი მივიღე ჩემი მსმენელისგან. იმიტომ რომ როდესაც დაანონსდა კონცერტი, ფაქტობრივად ძალიან მალე უკვე შეივსო მთელი დარბაზი. ფეხზე სადგომი ბილეთებიც შეივსო და მოკლედ ერთგვარი საჩუქარი გამიკეთე ჩემს მსმენელებთან და დიდი ბოდიში ყველას, ვისაც ძალიან უნდოდა დღეს აქ მოსვლა და მოხვედრა და ვერ მოხვდა, იმიტომ რომ მართლა ესეთი აი გემბრელი აშლაგი გვაქვს მოკლედ. ნოდიკო სიმღერებს რა თქმა უნდა ხშირად უსმენ, იმიტომ რომ არასებო ჩვენ ეხა ყველას მოხსენება ალბათ ჩვენი მეგობრობის ამბები და ჩვენ ნოდიკო ჩემი ძმა არის და როცა განხილვის თემა არის და სანამ სიმღერა საბოლოო დამამდე მივაბ ჯამამდე, რა თქმა უნდა ჩვენ ამ სიმღერას განვიხილავთ და ასე რომ სანამ ხალხი გაიცნობს ამ სიმღერას ჩვენ უკვე განხილული გვაქვს უსმენ და ჩემი მხრიდან ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა არის კი და ეს ბოლო სიმღერები რაც ნოდიკომ გააკეთა, ის იმის დასტურია, რომ დღეს გადავსებულია დარბაზი. გათვალისწინებით, რომ მომღერლის აზრით ცოცხალი მუსიკის ტენდენცია წამოვიდა ის V5 ბენდთან ერთად კონცერტებს, მის გულშემატკივრებს ყოველ თვე შესთავაზებს. გაზაფხულს კი მომღერალთან ერთად მისი კოლეგები და მეგობრები შეხვდნენ. მე ნოდიკოს ულოცავ გულწრფელად, როგორც ჩემს მეგობარს, როგორც ჩემს კოლეგას, ის რომ მან შექმნა თავისი ცოცხალი შემადგენლობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მომღერლისთვის. ნოდიკო არის არაჩვეულებრივი მომღერალი, ძალიან კარგი ვოკალი აქვს, საოცრად კარგი ადამიანია, ძალიან მიყვარს. მისი შემოქმედება თვითონ ეს ადამიანი და ვფიქრობ, რომ დღეს ყველა ნასიამოვნები დარჩება. ძალიან მიყვარს ნოდიკოს რეპერტუარი და ყოველთვის ეს რაღაც ისეთი სასიამოვნო მუსიკებია. ძალიან სასიამოვნო ნოდიკოს დისკის მოსმენა, როცა აკრებ მანქანას მაგალითად. ძალიან მომწონდა მოდელი საღამო, მიყვარს ნოდიკოს შემოქმედება, ვიცოდი აღნიშნული ივენთის შესახებ, თან ჩვენ დღეს ჩემი დაბადების დღეა და მოკლედ ძალიან კარგად ვერთობ. მოკლედ, ის ვინც ნოდიკოს კარგად იცნობს, ისიც დანამდვილებით იცის, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. მომღერალი ახლაც ახალ სიმღერებზე მუშაობს, სიახლეებს კი მზის სინათლეზე მალე ვიხილავს. ფიქრობდი, გეძებ